მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მე ამ ვიდეოში გაჩვენებთ და გასწავლით თუ როგორ უნდა იშოვოთ ფული YouTube-დან. ანუ თქვენი ვიდეოებისგან, ანუ როდესაც თქვენ აწერთ თავთ ვიდეოს YouTube-ზე და როგორ უნდა იშოვოთ მათგან ფული. ანუ მოგესალმებათ, ძალიან ბევრი დიდარი YouTuber-ი არსებობს. PewDiePie მაგალითად, Smoshi, გსმენიათ ალბათ. ნუ ესენი ამერიკელი YouTuber-ები არიან და ძალიან ბევრ შოულობენ, მათ თითო ვიდეოზე არის მინიმუმ 20 მილიონი ნახვა მეგობრებო, ეს ძალიან დიდია, ძალიან დიდი ფულია და ასევე სუბსკრაიბერებიც. ნუ სუბსკრაიბერები მოგეხსენებათ გამოწერა არხის, ანუ გამომწერები, ვინც თქვენი არხი გამოიწერა. ნუ ეს არის ეს მოშ ერთ-ერთი ვიდეო, ერთი თვის წინ არის დადებული და უკვე 1.5 მილიონზე მეტი ნახვა აქვს მეგობრებო. ეს წარმოუდგენელია, ძალიან მაგარია, რა თქმა უნდა, ულოცავ მათ. და ნუ მე გადმოვინაცვლოთ საქართველოში. რა თქმა უნდა, ნუ აქ უფრო შედარებით უფრო რთულადაა საქმე, მაგრამ უსაშველოც არ ვართ. ნუ დღეს გაჩვენებთ როგორ უნდა ვიშოვოთ ფული. ნუ პირველ რიგში შედიხართ YouTube-ზე და თუ თქვენ ხართ შესული თქვენს აკაუნტში, გამოჩნდება აი ასეთი სურათი, თქვენი არხის სურათი. შეხვალთ აი აქ და დააწყებთ და Creator Studio. შეხვალთ აი აქ. და აი როგორც ხედავთ, გამოჩნდება თქვენი არხის გარეგნობა. გარეგნობა, დიახ. ნუ როგორც ხედავთ, ჩემი არის ეს Gamer HD და ეს არის ჩემი არხი. ნუ პირველ რიგში თქვენ მიდიხართ აი აქ, channel, ანუ არხი. პირველ რიგში უნდა შეხედოთ აი ამას. თქვენ უნდა იყოთ კარგ მდგომარეობაში, ანუ თქვენი არხი უნდა იყოს კარგ მდგომარეობაში. ეს არის მნიშვნელოვანი მეგობრებო. რომ ანუ YouTube არ შეგიქმნათ რაღაც პრობლემები და შეზღუდვები ვიდეოების დადებასთან დაკავშირებით. ნუ შემდეგ უნდა აი ესეც მაგალითად უნდა იყოს თქვენი არხი გააქტიურებული, verified, რომ არ დაგჭირდეთ, ანუ და რომ არ დაგჭირდეთ ზედმეტი წვალება, ზედმეტი ძებნა, პასუხების, რატომ ვერ ტვირთავდით ვიდეოებს, რატომ ვერ ვადებ სურათს და ასე შემდეგ. ამის გაკეთება ძალიან ადვილია, აკრეფავთ ნომერს შესაბამის ოფციაში, ნუ მე უკვე გააქტიურებული მაქვს, აკრეფავთ ნომერს შესაბამის ოფციაში და მოგივათ მესიჯი, კოდს შეიყვანთ და მორჩა, თქვენი აკაუნტი გააქტიურებულია. გააქტიურების შემდეგ შეგეძლებათ თქვენი სურათის დადება ვიდეოზე და ასევე შეგეძლებათ რომ ატვირთოთ 15 წუთზე დიდი ვიდეო, რაც ძალიან კარგია და ასევე უნდა იყოთ YouTube-ის პარტნიორი. ეს იმას ნიშნავს, რომ ანუ თქვენი ვიდეოები უნდა იყოს monetization, აი სწორედ აი აქ. ნუ ვიც პარტნიორი არ არის, ეს გრაფა მათ არხებზე არ არის. აი სწორედ აი ეს არის, რომ თქვენ გაქვთ უფლება რომ დაადოთ რეკლამა თქვენს ვიდეოს. აი ეს არის პარტნიორობა, ამას ნიშნავს. ნუ თუ კიდევ დააწულებითი ინფორმაცია გინდათ და კიდევ გინდათ რომ ანუ გაჩვენოთ როგორ უნდა გახდეთ პარტნიორი დააწულებით, დააჭირეთ ლინკს აი აქ, სწორედ თქვენს ეკრანებზე და გაჩვენებთ თუ როგორ უნდა გახდეთ YouTube-ის პარტნიორი. ნუ პირველ რიგში ეხლა რაც შეეხება ფულის შოვნას, გადადიხართ channel-ზე და ირჩევთ monetization, აი სწორედ აი აქ. და აქ არის რაღაც კითხვები, რომელიც თქვენ შეიძლება გაგიჩნდეთ. How can my videos make money? ანუ როგორ გაკეთებს ჩემი ვიდეოები ფულს? რამდენს გადამიხდიან და როგორ გადამიხდიან? როგორ გადამიხდიან? აი სწორედ აი ეს ბოლოს წინა ტაბი არის მნიშვნელოვანი, ანუ ჩვენ რაც გვაინტერესებს, მისცემთ აი აქ და აქ არის ინფორმაცია. ანუ გადახდა არის დაფუძნებული Google AdSense-ის აქ ანგარიშზე. თქვენ გჭირდებათ რომ გახსნათ ეს ანგარიში. და YouTube-ი დაგეხმარებით, ანუ YouTube-ი გადაგიხდით ფულს. აი ამ ლინკს უნდა დააწყაპოთ მარტივად და აქ არის ასევე ინფორმაცია და აქ არის ჩამონათვალი. ნუ ამას გაეცნობით და შემდეგ მისცემთ შემდეგ. აი აქ არის მთავარი ინფორმაცია. აქ არის Google AdSense-ის ტაბზე, ანუ ლინკზე გადადიხართ უკვე და აქ არის მოცემული, რომ თქვენ უნდა იყოთ მინიმუმ 18 წლის, ანუ სულწროვანი უნდა იყოთ, რა თქმა უნდა, იმისთვის რომ გააკეთოთ ეს ანგარიში. ანუ თქვენ გჭირდებათ შეიყვანოთ თქვენი საბანკო ანგარიშის სრული სახელი. ნუ მოგეხსენებათ რა სულწროვანს არ აქვს ანგარიში და რა შეიყვანს. და ნუ ინფორმაციის მისაღებად გჭირდებათ აუცილებლად იმეილი. აქ არის მოცემული ორი ოფცია, ანუ ჩვენ შეგვიძლია დავტოვოთ ჩვენი არსებული იმეილი, რითიც დარეგისტრირებული ვართ YouTube-ზე. ეს არის isgamerhd@gmail.com ჩემ შემთხვევაში. ნუ თქვენ თქვენი იმეილი ექნება. თუ არ გაქვთ იმეილი, აირჩევთ აი აქ სხვა იმეილი შესვლა. ანუ თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ თქვენი არსებული იმეილით ან გააკეთოთ ახალი. ნუ ამ შემთხვევაში ჩვენ შევიდეთ ჩვენით, ანუ მე ამ შემთხვევაში და აი აქ არის უკვე ლინკი. ეს არის თქვენი არხის ლინკი, რომელსაც Google AdSense-ი ავტომატურად ადგენს აქ და აქ წერია: მე ვაჩვენებ რეკლამებს აი აქ. ანუ ეს არის ჩვენი არხის ლინკი და ჩვენ უნდა ვაჩვენოთ რეკლამები ჩვენს ვიდეოზე. ანუ თუ Google AdSense აპლიკაციას გავაკეთებთ, ვალდებული ვართ, რომ ყველა ჩვენი ვიდეო რეკლამებით დავტვირთოთ. ეს იმისთვის არის აუცილებელი, რომ გადაგვიხანონ, ნუ თუ რეკლამას არ დავადებთ, შესაბამისად ფულსაც ვერ მივიღებთ. აქ უნდა ავირჩიოთ ჩვენი ენა, ანუ ჩვენი ენა, ვიდეოების ენა, ვიდეოს ენა, ანუ ვიდეოში არსებული შინაარსის ენა. ნუ სამწუხაროდ ქართული არ არის ჩამონათვალში, ამიტომ ავირჩიოთ ინგლისური, ამას ასებით მნიშვნელობა არ აქვს, ისედაც მივიღებთ ჩვენ ფულს. გავაგრძელოთ continue. და აი ეს არის ყველა მთავარი საინფორმაციო ტაბი და გვერდი. ნუ აქ უნდა შეიყვანოთ თქვენი მონაცემები, აქ უნდა შეიყვანოთ თქვენი ქვეყანა, ანუ სადაც იმყოფებით, ნუ საქართველო, ჩვენ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ჯორჯია. აი. და ნუ time zones ავტომატურად შემდეგ ქვეყნის არჩევის შემდეგ გამოჩნდება თბილისის time zone-ი. აი აქ უნდა აირჩიოთ ანგარიშის ტიპი. ანუ თქვენ როგორი ტიპის ანგარიში გინდათ რომ გქონდეთ? ნუ აი თქვენ თუ მაგალითად ემსახურებით ბიზნესს ან მუშაობთ ბანკში და თქვენი აკაუნთი და თქვენი ანგარიში ემსახურება ბიზნესს, ნუ თქვენ უნდა მისცეთ რა თქმა უნდა ბიზნესს და თუ თქვენ წერთ gameplay-ს ვიდეოებს, let's play-ს, თქვენი პირადი ვიდეოების თქვენი პირადი ცხოვრების სამსახური ვიდეოებს, მაშინ უნდა მისცეთ რა თქმა უნდა individual, აი სწორედ აი აქ. ნუ თუ აირჩევთ ბიზნესს, აქ უნდა შეიყვანოთ კომპანიის სახელი, რაც ჩვენ არ გვჭირდება, ჩვენ გვჭირდება ინდივიდუალური. თუ ინდივიდუალურს აირჩევთ, აქ უნდა შეიყვანოთ ანუ მიმღების სახელი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, მეგობრებო. ერთი ასოც კი არ უნდა შეგეშალოთ, თორე არაფერი არ გამოვა. ნუ მიმღების სახელი ძირითადად წერია ხოლმე, როდესაც თქვენ საბანკო ანგარიშს ხსნით ბანკში, ნებისმიერ ბანკში, იქ თქვენ მოგცემენ მონაცემებს და იქ არის ყველაფერი მოცემული. თქვენი მიმღების, ანუ თქვენი სრული სახელი, და იმახსოვრეთ, სრული სახელი, როგორც ბარათზე და მონაცემებში წერია, ზუსტად ისე უნდა გადაიტანოთ. ნუ თუ თან არ გაქვთ ან უბრალოდ, რავი, არ იცით როგორ ნახოთ, შეიყვანეთ თქვენი სახელი სრულად ადგილის გამოტოვებით და დიდი ასოთი. არავითარი გადაბმა, არავითარი ზედმეტსახელი, არავითარი ინიციალები. ეს არის მნიშვნელოვანი. აქ უნდა შეიყვანოთ ქუჩის მისამართი. ნუ თუ თქვენ ცხოვრობთ მაგალითად თბილისში ფარნავაზ მეფის გამზირზე ან ჭავჭავაძეზე ან სადმე შეიყვანთ აი აქ ზუსტ მისამართს. ნუ თუ არ იცით როგორი წერება, ანუ ერთი ასოც კი არ უნდა გამოგრჩეთ, თქვენს ნებაზე არ უნდა ჩაწეროთ, თუ არ იცით ზუსტად როგორი წერება, შეხვალთ Google-ში, ჩაწერთ რუკაზე Google Maps და იქ მოძებნით თბილისში თქვენ საცხოვრებელ ადგილს და ქუჩას დააკოპირეთ და აი აქ ჩააწერთ. აქ უნდა შეიყვანოთ ქალაქი ან სოფელი. ნუ თუ თქვენ ცხოვრობთ მაგალითად თბილისში, ჩაწერთ თბილისი, თუ ცხოვრობთ სოფელში, მაგალითად ველის ციხე ან მუკუზანი, ჩაწერთ შესაბამისად. აქ ჩაწერთ საფოსტო კოდი. ანუ ბევრ თქვენგან შეიძლება აინტერესებდეს რა არის საფოსტო კოდი და სად ვნახო იგი. საფოსტო კოდი უნდა ნახოთ შემდეგნაირად. აი აქ მე უკვე შესული ვარ, Google-ში შეხვალთ, ჩაწერთ Georgian postal code. აი ასე. აი ასე ჩაწერთ და დააწვევით ენტერს, გამოჩნდება Google-ში პირველივე ეტაპს მისცემ და შეხვალთ აი აქ. ნუ თქვენი საცხოვრებელი რეგიონის და ქუჩის მიხედვით უნდა აირჩიოთ ასო. ნუ მაგალითად ტაბახმილას ქუჩა. აი თუ თქვენ ცხოვრობთ ტაბახმილას ქუჩაზე, უნდა შეიყვანოთ 0105. ძალიან მარტივია, ყველა ქუჩას და ყველა პატარა გადასახვევსაც კი სადაც არის მაგისტრალი და სადაც არის ოდნავი საგზაო, ანუ ასე რომ ვთქვათ, რუკაზე ალბათ შეგინიშნავთ, რომ არის მონიშნული ნომრები. ეს ყველაფერი არის ეგრეთ წოდებული საგზაო ჩეკპოინტები, როგორც თამაშებში გვხვდება გავს და ნუ შეიყვანთ შესაბამისად არის ეს რთული, აქ შეიყვანთ 4 ციფრიანი კოდია და აქ შეიყვანთ თქვენი ტელეფონის ნომერს, ოღონდ დაიმახსოვრეთ +995-ით. ეს არის საქართველოს კოდი. აუცილებლად უნდა შეიყვანოთ აი ასე, ნუ აქ არის შემდეგ უკვე როგორი ტიპის გადახდა გინდათ, ანუ აქ შეგიძლიათ აირჩიოთ როგორი ტიპის გადახდა გინდათ, მაგალითად სპეციალური შემოთავაზებებით გინდათ, Google Market-ის შემოთავაზებით გინდათ თუ ასე შემდეგ. ნუ მე გირჩევდით მისცეთ პირველს, ოპტიმიზირებულია და ყველაფერი გათვალისწინებულია, მასში ეს არის ყველაზე კარგი. ნუ შემდეგ მისცემთ Submit my application, ანუ ჩემი აპლიკაციის დამლაშება და მორჩა მეგობრებო, ეს არის. ეს ამაზე მეტი არაფერი არ არის გასაკეთებელი, ამას რო დააწვევით, შემდეგ უკვე როდესაც ატვირთავთ ვიდეოს და დაადებთ რეკლამას და ანუ თუ რეკლამის დადება არ იცით, ზემოთ აღნიშნე უკვე როგორ გავხდეთ YouTube-ის პარტნიორი, აი სწორედ იმ ვიდეოს შეგეხსნით ამასაც და რავი, როდესაც თქვენ ატვირთავთ ვიდეოს და დაადებთ რეკლამას, ამ ვიდეოს ლინკი გადაებმება Google AdSense-ის ლინკს, Google AdSense-ის აკაუნტს და თქვენ უკვე მიიღებთ თქვენს ფულს. თქვენს აი ამ ანგარიშზე, ამიტომ არის საჭირო რომ ანგარიში შეიყვანოთ ზუსტად, რადგან ეს აუცილებელია. ნუ თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ Google AdSense-ის გარდა სხვა ანგარიში და სხვა აპლიკაციები, მაგალითად Amazon-ის აპლიკაცია, Yahoo-ს აპლიკაცია, Bing-ის აპლიკაცია, Safari-ს აპლიკაცია, ნებისმიერი, Mozilla-ს აპლიკაცია, Opera-ს აპლიკაცია, რა რომელიც გინდათ. ნუ ყველაზე სწრაფად გასაკეთებელი და მარტივი არის Google AdSense-ი. მაგრამ ერთი მინუსი აქვს მეგობრებო, ცოტას გიხდით. ანუ თუ თქვენს ვიდეოს აქვს 1 მილიონი ნახვა, თქვენ მიიღებთ 1000 ლარს, მაქსიმუმ 1000 ლარს. ეს სუბსკრაიბებზეც არის დამოკიდებული, დალაიქებაზე და ასე შემდეგ. ნუ და სხვა აპლიკაციები სწორედ ამით არის გამორჩეული, ზოგიერთი აპლიკაცია იმდენად კარგია, Google AdSense საგრძნობლად ჯობია, რომ თქვენ მაგალითად 1 მილიონ თქვენს ვიდეოს თუ აქვს 1 მილიონი ნახვა, თქვენ მოგეცემათ 500,000 დოლარი. მეგობრებო, ეს ძალიან კარგია. ნუ მე გირჩევდით რომ გქონდეთ არა ერთი აპლიკაცია თქვენს ვიდეოებზე. ნუ სამომხარებლო აპლიკაცია, როგორც არის Google AdSense აკაუნტი, არამედ ბევრი. რადგან ყველა ერთად გადაგეხდით ფულს და ყველა საიტის რეკლამა იქნება თქვენს ვიდეოზე, რაც ძალიან კარგია და ძალიან მოსახერხებელია უფრო მეტ ფულს იშოვით. ნუ ეს იყო რაც მინდოდა მეჩვენებინა, იმედია დაგეხმარეთ და თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, ანუ subscribe მიეცით ინგლისურად, რომ არ დაიბნეთ. ნუ ბევრმა თქვენგანმა არ იცის რომ გამოწერა იგივე subscribe-ია და თქვენ ეს დაფიქსეთ კომენტარებში თუ კითხვები გაგიჩნდებათ, ისიც დაფიქსეთ და ვეცდები ყველანაირად რომ დაგეხმაროთ. აბა მაგათ.